განათლების შესახებ რუბრიკის დროა, რომლის პარტნიორი პროფესიული უნარების სააგენტო და მხარდამჭერი განათლების სამინისტროა. ენერგოეფექტურობის, ასევე განახლებადი წყაროებიდან ენერგიის წარმოებისა და გამოყენების საკითხებში კვალიფიციურ კადრებს ამზადებენ. ამას ითვალისწინებს საქართველოსა და ევროკავშირს შორის ასოცირების შესახებ შეთანხმებით განსაზღვრული ვალდებულებებიც. გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების მხარდაჭერით შემუშავდა ენერგიის განახლებადი წყაროების მოწყობილობების მემონტაჟის პროფესიული გადამზადების პროგრამისთვის განსაზღვრული მინიმალური სარეკომენდაციო მოთხოვნები. ამ ეტაპზე საქართველოს მასშტაბით აღნიშნული პროგრამების მიმართულებით 3 პროვაიდერია. საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი, შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება SKOS-ი და ჭიათურის მულტიფუნქციური ცენტრიც. განახლებადი ენერგიები და ენერგოეფექტური ტექნოლოგიები ამცირებს გარემოზე ზემოქმედებას და ზოგავს ხარჯებს. შესაბამისად, სუფთა ენერგია სოციალური და ეკონომიკური განვითარების წინაპირობა. საქართველოს ბოლო წლებია განახლებადი ენერგიების ათვისებას აქტიურად ცდილობს. ენერგოეფექტურობის ზრდას და განახლებადი ენერგორესურსების გამოყენებას გვალდებულებს ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებაც. აქ კი უკვე კვალიფიციური ადამიანური რესურსის მომზადების საჭიროება დგება, რასაც ეკონომიკისა და განათლების სამინისტროები უზრუნველყოფენ. კომპანია SKOS-ი ერთ-ერთია, რომელსაც პროფესიული გადამზადების განხორციელების უფლება ოფიციალურად მიენიჭა. SKOS-ის მიერ განხორციელებული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი წარმოადგენს ბაზალეთის ტბის მიმდებარე საინჟინრო ტექნოლოგიების ცენტრი. საინჟინრო ტექნოლოგიების გადაწყვეტაში რეალურად კომპანიამ შეძლო და დაძლია ეს ბარიერი, თუმცა საკმაოდ რთულად დასაძლევი აღმოჩნდა მეორე ეტაპი, რომელიც უშუალო რეალიზებას გულისხმობს, რადგან რეალურად არ არსებობდა ბაზარზე განახლებად ენერგიებზე მომუშავე ჰიბრიდული ენერგოსისტემების მემონტაჟები. ეს არის ჩვენი უკვე რეალიზებული განახლებად ენერგიებზე მომუშავე ჰიბრიდული სადგური, რომელიც შედგება 3 ტიპის ენერგიისგან. პრიორიტეტი ენიჭება ყველაზე სუფთა და იაფ ენერგიას, რომელიც არის მზის ენერგია, შემდგომ მუშაობს უკვე ბიომასის ენერგია და სულ ბოლოს ბუნებრივი აირი, ტრადიციული ენერგიის წყარო. აი სწორედ ეს არის ის კვანძი, რომლის გაკეთების პროცესშიც გადავაწყვის ძალიან ბევრ ბარიერს და საკმაოდ დიდი დრო დასჭირდა აი ამ ყველაფრის გამართვას. კვალიფიციური კადრების დეფიციტის გამო და ამ გამოწვევის საპასუხოდ ბიზნესი ფორმალური განათლების სისტემაში შევიდა. სწავლება ამ შემთხვევაში არის როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, პრაქტიკული მეცადინეობები რეალურ სამუშაო სივრცეში მიმდინარეობს. ეს არის ჩვენი მწვანე ტექნოლოგიების საწარმო, სადაც მიმდინარეობს სამუშაო პროცესებზე დაფუძნებული სწავლება. მწვანე საწარმო თავს უყრის ყველა ტიპის განახლებადი ენერგიის წყაროებზე მომუშავე აგრეგატორებს და უზრუნველყოფს მათ მექანიკურ გამართვას და ორგანიზებას. კომპანია უკვე მზადების პროცესშია და პირველ ნაკადს 2024 წლის იანვრიდან მიიღებს. მოლოდინი დიდია, რადგან პროგრამის მიმართ დაინტერესება უკვე მაღალია. ოფიციალურად იქნებიან სერტიფიცირებული როგორც განახლებად ენერგიებზე მომუშავე ჰიბრიდული ენერგოსისტემების მემონტაჟები, რაც თვლით, რომ ჩვენი მხრიდან საკმაოდ დიდი მიღწევა იქნება და ბევრი ბარიერის დაძლევაში დაეხმარება როგორც ბიზნესს, ასევე თვლით, რომ ქვეყანასაც საკმაოდ წაადგება ასეთი ტიპის კადრები. ეს სისტემა კერძო სექტორს საზრდოობების ფართო სპექტრს უხსნის, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ შეუძლიათ პროგრამა შეიმუშაონ თავიანთ საჭიროებებს დაყნობით, მუდმივი წვდომა ჰქონდეთ ადამიანურ კაპიტალზე და საბოლოო ჯამში კომპანიის პროდუქტიულობა გაზარდონ. ასევე გასცენ სახელმწიფოს მიერ აღიარებული სერტიფიკატი და მიიღონ სახელმწიფო დაფინანსება. პროგრამას ახორციელებს ტექნიკური უნივერსიტეტიც, რომელსაც უკვე 2 გამოშვების კურსდამთავრებული ყავს. მომდევნო ნაკადს კი იანვრის ბოლოს მიიღებს. ტექნიკური უნივერსიტეტი მზად დახვდა ამ გამოწვევას თავისი მატერიალურ-ტექნიკური ბაზით და რასაკვირველია ინტელექტუალური რესურსით. ჩვენ კონკურსის წესით შევარჩიეთ მსმენელები. აქ გასათვალისწინებელია ეს ფაქტორი, რომ გადამზადების პროგრამა არის ეს 5 კვირიანი, 75 საათიანი, ამიტომ აუცილებელი მოთხოვნა იყო, რომ მსმენელებს ქონოდათ გარკვეული ცოდნა ამ მიმართულებით.
ყავდა მსმენელები, რომლებიც დასაქმებული იყვნენ ბაზარზე უკვე ამ მიმართულებით, თუმცა უნდოდათ კვალიფიკაციის ამაღლება ტექნიკურ უნივერსიტეტში და მათ ეს მოახერხეს. საბოლოო ჯამში რომ შევაჯამოთ, ყველა ის მხარდაჭერითი მექანიზმი, რასაც თავაზობთ ჩვენ ორგანიზაციებს, მათ შესაძლებლობას უქმნით, რომ უფრო მარტივად გაიგანონ ეს პროცესები, გახდნენ ფორმალური განათლების სივრცეში მიმწოდებლები, შეარჩიონ სტუდენტები თავად, შესძინონ ის სპეციფიკური უნარები, რომელიც მოთხოვნადია როგორც თავიანთ ადგილობრივ შრომის ბაზარზე, ასევე საერთაშორისოზე და მიიღონ სახელმწიფო დაფინანსება და რაც მთავარია დახვდნენ მზად სწრაფად ცვალებად შრომის ბაზარს. კურსის დასრულების შემდეგ პრაქტიკული უნარების მქონე სპეციალისტები შეძლებენ მზის ფოტოელექტრული და მზის თერმული სისტემების, ასევე ბიომასის ბოილერების და ღუმელების, ზედაპირული გეოთერმული სისტემების და თბური ტუმბოების მონტაჟს. კურსდამთავრებულები საერთაშორისო აღიარებულ სერტიფიკატს მიიღებენ და ისინი მოთხოვნადი იქნებიან არა მხოლოდ ადგილობრივ, არამედ საერთაშორისო ბაზარზეც. და